უდიდესი დანაკლისი ქვეყნისა და საზოგადოებისათვის საქართველო გელა ჩარკვიანს ემშვიდობება. ადამიანს, რომელიც უბრალოდ ყველას უყვარდა და რომელმაც საკუთარი საქმიანობით საქართველოს პოლიტიკურ თუ დიპლომატიურ ცხოვრებაში წარუშლელი კვალი დატოვა. ახლა შეგვიძლია ერთად ვნახოთ ქეთი ჭეიშვილის სიუჟეტი და გავეხსენოთ ბატონი გელა ჩარკვიანი. საქართველო ეპოქალურ გმირს გელა ჩარკვიანს ემშვიდობება. ადამიანს, რომელიც დღემდე ერთ-ერთ ყველაზე პროგრესულად მოაზროვნე ქართველად რჩება. დიპლომატი, პუბლიცისტი, პედაგოგი, სწავლების უნიკალური მეთოდით, მუსიკოს-კომპოზიტორი და უბრალოდ დიდი ინტელექტუალი, რომელმაც საქართველოს პოლიტიკურ და დიპლომატიურ ცხოვრებაში და რაც მთავარია, თითოეული ადამიანის მოგონებაში წარუშლელი კვალი დატოვა. სახში, როდესაც მივდივართ ირაკლისთან, ბატონი გელა აწყობდა ხოლმე კონცერტებს, თავის მიუზიკლებს და ეს ჩვენთვის იყო საოცრება. ჩვენი მასწავლებელი იყო და სხვათა შორის მე რო ეს ჩემი ბენდანა მახურია თავზე, ესეც გელა ჩარკვიანის დამსახურება, იმიტომ რომ ეს ის დრო იყო, როცა ბენდანა არ არსებობდა საქართველოში. და ბატონი გელა ბევრს მოგზაურობდა ამერიკაში, იყო თუ ერთხელ მაჩუკა და ბენდანა გავიკეთე 78 წელს პირველად. ბატონი გელას ნაჩუქარი ბენდანი და აი ესე დღემდე ამ საჩუქრით ჩემი სახე გახდა, ხო ეს ბენდანი? ბატონი გელა იტყოდა ხოლმე, რომ ნარდი არისო ცხოვრებაო, შახმატი არაო, შახმატში თუ მაგარი ხარ, ყოველთვის ჩემპიონი ხარ, არა? ცხოვრება ნარდიაო და კამათელი თუ არ მოგივიდაო, შესაბამისია. იღბალი თუ არა გაქვსო, რაც არ უნდა მაგარი მოთამაშე იყო, მაინც წარმატებას ვერ მიაღწევო. აი ნამდვილად დიდი იღბალი იყო ჩემთვის, რომ პიროვნებასთან დავიწყე მუშაობა. ბატონი გელა იყო აი ჩემი აზრით, ესე იგი დროში, სივრცეში, მატერიაში განფენილი ადამიანური კეთილგონიერების კონტინუუმი. ერთობაში იყო საოცრება, იმიტომ რომ ისეთი გზებით გვასწავლიდა ხოლმე, რომელსაც ვერ ხვდებოდით, რომ ამ დროს გვასწავლიდა. აი ჩვეულებრივ საუბარში აბსოლუტური თავისუფლება ჰქონდა მოცემული ჩვენთვის. მაგრამ თუ რაღაცას არასწორად გავაკეთებდით, ისეთ საუბარში დაგვახვედრებდა, რომ გავიდოდა ერთი ორი თვე მერე ხვდებოდით თუ რა გითხრა. თუ ჩვენ თვითონ გვაფიქრებდა ჩვენივე საქციელზე და რა თვითონ გვეუბნებდა. შეიძლება ითქვას, რომ ყოველს თავისი გელა ჩარკვიანი ხავდა. ერთნაირი წარმატებით ირგებდა განსხვავებულ როლებს და ცხოვრების ყველა ეტაპზე, თუნდაც მის მიერ მოთხრობილი ამბების გაზიარებით, როგორც ნაცნობ, ასევე უცნობ ადამიანებს შთააგონებდა. ჰქონდა ბედნიერება მამასთან ძალიან ბევრი წლების მანძილზე ურთიერთობის და უნდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი რაღაც ვისწავლე და ავიღე მისგან, იმიტომ რომ ეს იყო ალბათ სანიმუშო სახელმწიფო მოხელე, რომელიც აი 5-იანზე ვერ ვიტყვი, ალბათ 10-იანზე ასრულებდა თავის საქმეს. აქ ბრაოში გამოეცით ირაკლის უნიკალური ალბომი და ამაშიც იყო ბატონი გელა ჩართული. 2 წლის წინ დაახლოებით მისი მუსიკალური კომპოზიციები ჩავწერეთ აქ. მისი რამდენიმე კომპოზიცია მთხოვა მოვიდა ჩაწერა და იყო კიდევ ერთი კონტაქტი ჩვენი კომუნიკაცია. ავტობიოგრაფია, ნამდვილი ემოციები და ისტორიები წიგნებად აქცია და სახსოვრად მომავალი თაობის მკითხველებს დაუტოვა. სათქმელს ყოველთვის დაუფარავად ამბობდა. დასავლური ტიპის თავისუფალი საზოგადოება და საქართველოს დამოუკიდებლობა კი სიცოცხლის ბოლომდე აღელვებდა. მე ვიტყოდი, რომ ბატონი გელა იყო თანამედროვე სულხან-საბა ორბელიანი. ყოველგვარი გადამეტების გარეშე, აი რომ გავავლოთ პარალელები, დასავლეთში რომ მოგზაურო სულხან-საბა და რომ დასავლეთთან საქართველოს უფრო მეტი ინტეგრაცია. და ბატონი გელა იყო, როგორც ყოველთვის ელჩი არის ქვეყნის სახე, აი ესეთი სახე უნდა გენატრა, რომ ბრიტანეთში ყოლოს. დიდი მიღება არის ბრიტანეთში და ჩემთან მოდის ირლანდიის ელჩი დიდ ბრიტანეთში და მეუბნება: კაცო, ეს თქვენი ელჩი ვარ, საოცარი პიროვნებაო და მივხვდი რომ რაღაცით განაცვიფრა რა. მეთქი რა ხდება მეთქი და სუფრაზეო, ჩვენთან ვაგ რეხლაო, ჯეიმს ჯოისის უნისედან მთელი თავის ზეპირად წავიკითხაო. ესე იგივეა, რომ დაახლოებით ახლა ვეფხისტყაოსნიდან რომელიღაცა ქვეყნის ელჩმა, რომ ჩვენ ზეპირად წავიკითხოს ერთი თავი. თავს
ძალიან ბედნიერ ადამიანად მიიჩნევდა. იმ უდიდესი ტრაგედიის მიუხედავად, რომელიც ჯერ მეფის, შვილ ირაკლი ჩარკვიანის, შემდეგ კი მეუღლის, ნანა თოიძის გარდაცვალების სახით მოევლინა. დრო მხოლოდ სიყვარულს დაინდობს, დღე ისევ წაიღებს დარდს. ზღვაზე მივდიოდით მე და ნანა და იქ რომ მოვისმინე, ცუდად გავხდ. რატო იცით? მიხელაც მივხვდი, რაღაც ცუდი მოხდება ძალიან, ძალიან მალე. ძალიან მალე ეს ძალიან ცუდი მართლაც მოხდა, იმიტომ რომ და ის მხოლოდ ნოტებზე დარჩა მართლა. განსაკუთრებით ბევრს წერდა და საუბრობდა სიყვარულზე. კერძოდ თავისი ცხოვრების მთავარ სიყვარულზე, ნანაზე. პირველი ნაწარმოები სახელწოდებით ირაკლიანა სწორედ ირაკლისა და ნანას ხსოვნას მიუძღვნა. მუსიკა კი ოჯახის წევრებს შორის დამაკავშირებელ ხიდად იქცა. ესა მძიმე ქრონიკული დაავადება, რომელიც გაძლევს ძალიან დიდ ბედნიერებას და შეუძლია მოგიტანოს ძალიან დიდი უბედურება. თვითონ რა არის სიყვარული, ეს დეფინიცია ალბათ არ ივარგებს, აქ ძალიან ძნელია თქვა, მაგრამ მე შემიძლია თქვა, როგორ იზომება სიყვარული. აი, ზომა სიყვარულის არის ის მსხვერპლი, რომელიც შენ შეგიძლია გაიღო საყვარელი ადამიანისათვის. თუ შენ შეგიძლია მისცა შენი სიცოცხლე, არა, შენ მართლა ძალიან გიყვარს. და ბევრი რამ, ისე იგი, მსხვერპლი არის ზომა იმ სიყვარულისა, სხვა ზომა სიყვარულის არის. მართალია, ხო, ნაკლებ დროს ვანდობ, თუ რაღაც სხვას ვაკეთებ და მაშინ შეიძლება არ მახსოვდეს, მაგრამ მე ხო მარტო ვცხოვრობ. და საღამოთი მე ყოველ დღე ვიხსენებ ნანას და როცა ვიხსენებ, მაშინ ის კივილის ეთვე ძლიერი როგორც იყო ყოველთვის. მან ყოველთვის იცოდა რა უნდა გაეკეთებინა და რა იყო გასაკეთებელი. აი ესეთი პიროვნება იყო ბატონი გელა და ყოველთვის დარჩება ჩვენს მეხსიერებაში, ჩვენს გულებში, ჩვენს ხსოვნაში. როგორც საოცარი, როგორც უკვე აღნიშნე, ეპოქალური და ფენომენალური ადამიანი. ძალიან სიცარიელი გზნობა მრჩება პირადად მე და ალბათ ძალიან ბევრ ადამიანს, ვინც მას იცნობდა, ვინც არიცნობდა მათაც, ვინც იცნობდა მის საჯარო გამოსვლებს, ტელევიზიის გამოსვლებს და ალბათ მე ესე ვიტყოდი, რომ ესეთი ადამიანები სულ უფრო და უფრო დამიკრჩებიან სამწუხაროდ ცოცხლები და უნდა გაუფრთხილდეთ ასეთ ადამიანებს და პატივი მივაგოთ სიცოცხლეშივე მათ. გადაწყვიტა ბატონმა გელამ, მოენატრა ძალიან ნანა და ირაკლი და წავიდა. ეს არ იყო რა, უცებ მოხდა რაღაცა, მისხო ის მზად იყო ამისთვის და გაემგზავრა სასუფეველში. გაემგზავრა, გააგრძელა მისი მოგზაურობა. უფრო ნათელი ადამიანი საერთოდ ცხოვრებაში არ მინახავს. შემიძლია ერთი უმნიშვნელოვანესი რამე თქვა, რომ თვითონ თავის თავზე რო კითხეს რა სიტყვებით და იყო და არა იყო რა გელა ჩარკვიანი და მერც დავამატებდი იყო და არა იყო რა სხვა უკეთესი რა იქნებოდა აი ეს არის გელა ჩარკვიანი საპარიერს როგორც თავად ამბობდა ადამიანთან განშორების სევდა და ტკივილი დროსთან ერთად არ ფერმკრთალდება და თითქმის ყოველთვის იგივე სიმძაფრით გვახსენებს თავს ერთადერთი რამ კი რასაც დრო მაინც დაინდობს სიყვარულია სიყვარული არის ნამდვილი სიყვარული, არის უკურდებელი სიყვარული. და მას დრო ვერაფერს აკლებს. მართლა ყველაზე დიდი დანაკლისია ჩვენი ქვეყნისთვის და არ დამავიწყდება ბატონი გელას არც ერთი სტუმრობა ჩვენს გადაცემაში რომ გნუსხავდა თავისი საუბრით და აი თვალებ გაფართოებული რო უსმენდით და მართლა წარუშლოს დაბეჭდებას წოვებ და ყოველი მისი სტუმრობა ჩვენს გადაცემაში ნებისმიერი ინტერვიუ რასაც მოყურებთ მხოლოდ კარგი მოგონებები მაკავშირებს მასთან და აი მართლა ძალიან მიყვარდა და ძალიან გული დამწყვეტა და მართლა ძალიან სამწუხაროა როცა ასეთი ადამიანები ფტოვებენ იმიტომ რომ რაღაც მათ შეუძლიათ რომ ჩვენი ქვეყანა შეცვალონ უკეთესობისკენ აი ასეთ ადამიანებს მე ამის ღრმად მწამს მჯერა და ძალიან დიდი წვლილი არის ბატონი გელა ჩარკვიანის პირადად ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობაში ნამდვილად ახმები თითოეულ სიტყვაში